როლის ხმაისმოდა წუხელ ბაგებში არსებული ინფორმაციით დაჭრილი ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც ავადმყოფოშია გადაყვანილი. მას ფეხის არეში ჭრილობა, ცეცხლსაც როლი იარაღიდან აქვს მიყენებული. რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმის გიორგი კოპაძის განცხადებით, პაციენტს ერთი გამჭოლი ჭრილობა ჰქონდა, რომელიც სიცოცხლისთვის სახიფათო არ არის. დაჭრის ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტროშიც ადასტურებენ. უწყების ინფორმაციით, მომხდართან დაკავშირებით გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით მიმდინარეობს. ავადმყოფი შემოვიდა მარცხენა ქვედაკიდურის გამჭოლი ცეცხლსასროლი ჭრილობით. ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაციული მკურნალობა, რბილი ქსოვილების დაზიანება აღინიშნებოდა. ამჟამად ნორმალური დამაკმაყოფილებელია მდგომარეობა, სტაბილურია.